9 მაის მეორე მსოფლიო ომის დასრულებიდან 71 წელი გავიდა და ტრადიციულად წელსაც ბოლნიში გუბერნატორმა და გამგებელმა მომავალ თაობასთან ერთად გამარჯვების მემორიალი გვირგვინით შეამკეს. შეკრებილ მონაწილეებს კი ფაშიზმზე გამარჯვების დღე მიულოცეს. აქვე ნომერ მე-4 საბავშვო ბაღის აღსაზრდელების მცირე ღონისძიება გაიმართა, წაიკითხეს ლექსები და ომის გმირებს გამარჯვება ყვავილებით მიულოცეს. Მადლობელი ვარ ხელისუფლების და იმ ხალხის, ვინც ორგანიზებას უწევს დღევანდელ დღემდე ამ ღონისძიებას. არავინ გწოვებს უყურადღებოდ. პირველ რიგში ეს იმ ხალხის დამსახურებაა, ვინც იქ დაიღუპა და ვინც უკან დაბრუნდა. ერო ოჩნობო, მე ჯარში ვიყავი, ახალგაზრდა სტეფანონი მას. ერო დაგიწვომი და ისე მე ოჩნობაში. აიმარჯეთ გერმანიაზე ბოლნისელი ვეტერანების მილოცვით ვიწყებთ ახლა მთელ საქართველოს ვეტერანებს ულოცავთ მთელ იმ ადამიანებს ვინც ფაშისტთან ბრძოლაში გამოჩინა თავი ვინც დაამარცხა ვინც ქეცვიხრით იმ ადამიანების წინაშე ვინც თავი დაძდო აი ამ ბოროტების წინააღმდეგ ბრძოლაში და მე მიხარია რომ დღეს ადამიანები მოდიან და ისევ ახსოვთ ის ხალხი მემორიალის შემდეგ მუნიციპალიტეტის გამგებელმა ყვავილების გვირგვინი კულტურისა და დასვენების პარკში საბჭოთა კავშირის გმირის მფრინავის კაპიტანი რუჟენის საფლავზე მიიტანა, რომლის თვითმფრინავიც 1946 წელს სწორედ აქ ჩამოვარდა. მსოფლიოში ფაშიზმზე გამარჯვება დაგვირგვინდა 1945 წლის 9 მაისს. და ეს იყო დიდი გამარჯობა ჰიტლერულ გერმანიაზე. მე ჩვენ მიულოცეთ ჩვენს ვეტერანებს ფაშისტური გამარჯვების 71 წლისთავი. მე ვფიქრობ ამ დღის მნიშვნელობის აღნიშვნას განსაკუთრებული ხაზგასმა არჩირდება, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ვიცით თუ რაში წლის ამ ადამიანებმა ფაშიზმის დამარცხების სახით, როდესაც 71 წლის წინ ტოტელი დაუშვეს ევროპაში ყავისფერი ჯერის გავრცელებას. და მინდა ყველა ვეტერანს მიულოცოთ ამ დღეს და გამოწოდებას. ბოლნისის მუნიციპალიტეტში დღესდღეობით 13 ომის მონაწილეა ცოცხალი, რომელთა საპატივცემულოდ საზეიმო მიღება გაიმართა მთავარი ბიბლიოთეკის სულხან საბას სახელობის დარბაზში, სადაც მათთვის მოიწო კულტურული ღონისძიება, რაშიც მონაწილეობა კულტურის სახლთან არსებულმა შემოქმედებითმა კოლექტივებმა და სამუსიკო სკოლის გოგონათა გუნდმა მიიღო.